2012 წლის დეკემბერში პოლიციამ დამაკავა 0,0072 1000 გრამის LSD-ს შეძენა შენახვისათვის. Და მომისაჯა 9 წელი და 6 თვე. თემის ხორება ვარჯიშობდა, ვარჯიშიდან პარალელურად იყო გართობის ხრი რაღაცების მიღება, არ დაუმალა, ვიყო და სამწუხაროდ აეროპორტში დამიჭირეს 94 აბით ექსტაზით, 4 გრამი იყო სულ ნივთიერება და მქონდა ორი სამუდამო პატიმრობის მქონე მუხლი. ანუ ბრეივიქს მქონდა 21 წელი, ნახევარი პლანეტა ამოხოცა და მე მქონდა 15 დანოცი, 8 დანოცი. ძალიან ბევრჯერ დამიჭირეს. პირველად, როდესაც ყველაზე სერიოზული პრობლემა შემიქმნა, მე ჩემი მოხმარებული შპრიცის გადაგდება ვერ მოვასწარი და მაგან 6-დან 12 წლამდე სისხლის სამართალი აღმიძრა, მოვიხადე 2 წელი და კიდევ დიდი ფული გადავიხადე, რომ არ მომიხადა 6 წელი. ის ადგილი არ ცვლის არავის იმ ადგილმას, შესაძლებელია მხოლოდ გაგაბოროტოს. თუ არ ახარ ძლიერი პიროვნება. და უბრალოდ დროს გაკარგინებს და ოჯახთან ურთიერთობას გაკარგინებს, ოჯახს გაკარგინებს. მე ეხა რა თქმა უნდა აღარა ვარ მოხმარებელი, მაგრამ ციხემ კი არ გამომასურა. მე თვითონ მივედი აქამდე და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მოხმარება იყოს ნაკლები. ძალიან მარტივია ნარკო დამოკიდებული ადამიანის ნარკოტიკების მოხმარებაში მხილება. ეს არის ძალიან დიდი გავლენა ადამიანებზე, არამხოლოდ რაღაცა ნარკო დანაშაულის რეპრესიის მიზნით, ნებისმიერ სხვა არასასურველ პოზიციას შეიძლება გამოიყენოს. აი ეს ძალიან ბანალური რაღაც, რომ მომხმარებელი თურმე ზემოქმედების ქვეშ არის. ოდამის ისო ნარკოტიკი ცუდია და დამღუპველია. ეს არის დამღუპველი, მაგრამ ჩვენ არ მოგვიტანა შედეგი რეპრესიებმა. ჩვენ უნდა ყველანაირად ვეცადოთ, რომ ხალხს გადარწმუნების ინსტიტუტები იქნებიან ახალ კანონპროექტში, როგორც არის, რომ ჯანმრთელი ცხოვრების უნდა მოედნები გაკეთდეს, უნდა რა არ ვიცი, დარბაზები გაკეთდეს, რომ რაღაცნაირად მოზარდებს ბავშვებს არ წაუვიდეთ ინტერესი. არა, არ არის კარგი რაღაცის ფეშო ხარ. მაგრამ ამის გამო არ უნდა კლავდნენ და არ უნდა აჩანაგებდნენ ადამიანს. მათაც უნდათ რეაბილიტაცია, მათაც უნდათ სერვისები, უნდა რახამ რამდენ ხალხს უნდა გადაგდება ამ უბედურობის. ფიქრობ ადამიანები, რომლებიც დამოკიდებულები არიან და ჯანდაცვის სამინისტრო აღიარებს, რომ ნარკო დამოკიდებულება არის ქრონიკული პროგრესირებადი დაავადება, ამ სიტუაციაში სამართლებრივი ღონისძიებები, სისხლის სამართლებრივი მეთომეტეს ყოველად მიზან შეუწყვეტელია. სიგარეტის გადაგდება, როდესაც გინდა, რაღაც ეს გვალ რაღაცას იკრავ მხარზე. ანუ მედიცინას ეხება ეგ. ესეც მედიცინას ეხება. და თუ მინდა რომ მედავანებო თავი ამ ყველაფერს, მე მოვალ და დამეხმარე და არ ადამიანებს.